ეია, ხვალ ხაზი. შენ თუ მისმენ, კარგია. ეს ყველას გასაგონად. ქვეყანაა შეცდომაში, ღალატია მეგობარში, კორპუსები ხეობაში, მინისტრები რესტორანში, პროპაგანდა მწერლობაში, ხელოვნება ტყვეობაში, ოცნებები ჩემოდანში, ბილეთები ევროპაში. აქ იყიდება რწმენა და ამახინჯეს ენა, მომავალი მოკლეს, სადაც კი თვალი მოკლეს. იდეოლოგიამ მასა ნარკატაზე დასვა, აღარ უნდათ ნიჭი, თაობაა გასაკრიჭი. სულის გაყიდვა მარტივია და ანგარება პატივია, გრძნობები არის ზახილია, მიეცი ფული და გახდილია. ურთიერთობები ბენეფიტებით ჯერ პატარა ხარ მერე მიხვდები. ეგენი სულ ყველა გოლდიგერებია, აი ეგრე მაყოცე რო იკერებია. აფერისტები და ათეისტები, შიშარამგლები და ფარისევლები, ოკუპირებული მთები და სხვები, და კიდე ეგენი არიან ძმები. ქუჩაში დახოცეს პატრიოტები და ჩვენ კიდე ტყუების გარეშე ვკვდებით. გადაკეტილია მომავლის გზები და სულ ესე ვიყოთ რას მე ძმებო, მე რამდენი თითქოს სიმართლე, ხვალე გამოჩნდება ვიცი სინათლე. შენ კი ადექი და ისევ თავი იმართლე. მე არ მესმის ვისი ჯერა ვისი იწამე. ეს დროებითია, ყველაფერი გაივლის. სიმართლე მწარია, გვერდს ვერ აგივლის. წვიმა რომ მოდის, ცა სუფთავდება. ვფიქრობ თქვენი წარსული არ გასუფთავდება. განსაცდელში არის შავარდნილი მთელი ერი, ერი სიყვარულის, ერი მშვენიერი. მთავარ როლში არის ბატონი პრემიერი. ახალ ფილმს იღებენ საყურებლად გელი. გავიგე მამა შენი, თურმე ნაცი არის და ეგ შენი სიტყვა, ბიჭო ფარსი არის. ვიღაც ლოლოშია, ვიღაც კოცი არის. შენ მის მხარეს ახარ, ვისი არის მხარე, ვისი ვისაშია. თუ ვერ შენ გაიგე, პარტია დაიკიდე, შენი გზა გაიგნე, ჩემ თავს ვეუბნები, არა არ დაიბნე და თუ შეგეხება, სულ ფეხ-ქვეშ გაიგდე. ამათი სიმართლეა, ყველა მოატყუონ, ხალხის ფული ჭამონ, თაობა მოარჯულონ. დღეს მეტადონს გისხავს ბიოდი იკრიჭები, ჩემო საქართველო ნელ-ნელა იფიტები. გეტოს მივაბიჯებ, გულით მაინც მანდ ვარ, ყველას თქვენი ხიდი, ყველას თქვენი გზა ვარ. ქართველო ქალბატონო, სულ მანდილად მყავხარ, ბიჭები ძმობას მიწევთ, ბოლომდე თქვენი ძმა ვარ. მე ნუ მეკითხებით, ვისად რა გაყიდა, თქვენი თვალით ნახეთ ყველა მომენტები მე კი მელოდება ისევ სიღარიბე და 10 კაცთან ერთად ხვალ ეს კონცერტები. ძმებო, მე რამდენი თითქოს სიმართლე, ხვალე გამოჩნდება ვიცი სინათლე. შენ კი ადექი და ისევ თავი იმართლე. მე არ მესმის ვისი ჯერა ვისი იწამე. ეს დროებითია, ყველაფერი გაივლის. სიმართლე მწარია, გვერდს ვერ აგივლის. წვიმა რომ მოდის, ცა სუფთავდება. ვფიქრობ თქვენი წარსული არ გასუფთავდება.